ვარ მოწყენილი როცა. მე ვარ მოწყენილი როცა მარტოსულად ვგრძნობ თავს. მე მინდა რომ დედამ უფრო ხშირად. მე მინდა რომ დედამ უფრო ხშირად მესაუბროს საინტერესო თემებზე. მეგობარი ჩემთვის არის. მეგობარი ჩემთვის არის ადამიანი, რომელიც სულ გვერდში მიდგას. მე ვოცნებობ. მე ვოცნებობ, რომ ყველაფერი კარგად იყოს და ყველა ოცნება ამიღდეს. წარსულიდან დავაბრუნებდი. წარსულიდან დავაბრუნებდი ჩემ საყვარელ ადამიანებს. უფრო კარგად რომ მიგრძნო თავი. უფრო კარგად რომ მიგრძნო თავი, მე უნდა ვიყო დედაჩემთან ერთად. ყველაზე მთავარი ჩემს ცხოვრებაში არის ოჯახი და მეგობრები. რა ხდის განსაკუთრებულს? საყვარელი ადამიანების გვერდში დგომა. ბედნიერი რომ იყო უნდა უნდა გავაკეთოთ სიკეთე. სამი რამ რაც გაბედნიერებს. მეგობრებთან ყოფნა, ჩემი მეგობრების სიყვარული და ოჯახთან ერთად თავშეფარული ადგილები. მე მინდა რომ მე მინდა რომ ჩემ ოჯახთან მე დრო გავატანო. მე ვიბრძვი რომ მე ვიბრძვი რომ დედაჩემი გავახარო. დაცულად რომ იგრძნო თავი. დაცულად რომ ვიგრძნო თავი, გვერდ უნდა მყავდეს ოჯახი და საყვარელი ადამიანი. მე მეშინია რომ გავკარგო ჩემთვის სამაგალითო ადამიანები. ჩემში არ მომწონს. ჩემში არ მომწონს ჩემი ფეთქებადი ხასიათი. მასწავლებლისგან ვსწავლობ. ბევრი მასწავლებელი არის მისაბათი ჩემთვის და ვცდილობ დავმსგავსო მათ. ჩემი უფლება რომ იყოს. მოვაშენებ ის სახლს, სადაც იცხოვრებენ მოხუცები და ბავშვები, რომლებსაც დახმარება ჭირდებათ. ყველაფერი კარგად რომ იყოს. ყველას უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი, უნდა ვიყოთ მეგობრულები და უნდა ვიცოდეთ ერთმანეთის მიმართ პატივცემა. რა შეგეშალა ისეთი რაც არ გავიწყდება? ყველას გვეშლება რაღაცები და მე იმას ვერ ვიწყებ, რომ ბოლოს დედას გული ვატკინე. ჩემი ნება რომ იყოს. ჩემი ნება რომ იყოს, მსოფლიოში შევწყვეტდი ომებს და ყველას ვუსურვებდი მშვიდობას და ჯანმრთელობას. სამყაროში რამის შეცვლა რომ შემეძლოს? დავაწესებდი კანონებს, სადაც ყველას უფლებები იქნებოდა და ყველას მოეწონებოდა ეს კანონები და იქნებოდა სიმშვიდე. საღამოს დაძინებამდე ვფიქრობ. ვფიქრობ იმაზე, თუ ვის რა ვაწყენინე და ვის რა ვვარგე. მე არ მინდა რომ მე არ მინდა რომ დავკარგო ჩემთვის საყვარელი ადამიანები და ასევე მე არ მინდა რომ ჩემს გამო ჩემი საყვარელი ადამიანები ცუდ ხასიათზე იყვნენ. ჩემი ოჯახი ჩემთვის არის მთელი სამყარო, მთა თუ ველია, ოჯახი ჩემთვის ყველაფერია. მას შეიძლება კითხვა რომ დაგისვათ? შეიძლება. მას თქვენ როდის ხართ ბედნიერი? ბედნიერი ხშირად ვარ. ბედნიერი ვარ. ბედნიერი ვარ ჩემი ოჯახით, ბედნიერი ვარ ჩემი შვილით, ბედნიერი ვარ თქვენითაც ბედნიერი ვარ. თქვენნაირებთან რომ მაქვს საქმე, ამითაც ბედნიერი ვარ. ჩემი საქმით ბედნიერი ვარ. და კიდე ბედნიერებისთვის ბევრი რამეა საჭირო. თუმცა ვფიქრობ, რომ მაინც ბედნიერი ვარ..